რატომ არ შენდება საქართველოში საინტერესო არქიტექტურის მქონე შენობები და რა არის გამოწვევი მიზეზები? ადამიანები თუ თავად არქიტექტორები? მე გიორგი დალალიშვილი ვარ, პროფესიით არქიტექტორი და თქვენ უყურებთ 22 ოთახს. სანამ დეტალურად დავიწყებდით ამ პრობლემაზე საუბარს, გთხოვთ გამოიწეროთ ჩვენი არხი და გააქტიურებთ ზარისკვლაკი. აღნიშნული პრობლემის განვითარებას ხელი შეუწყო დიდი ხნის წინ მომხდარმა საბჭოთა კავშირის დაშლამ. მას შემდეგ, რაც საბჭოთა კავშირი დაიშალა, ქვეყანაში გაჩნდა ეკონომიკური კრიზისი. მას შემდეგ, რაც დაიშალა საბჭოთა კავშირი და ეს საბინაო კრიზისიც შეიქმნა, ოჯახები იზრდებოდნენ, მაგრამ ფართი იგივე ჰქონდა და შესაბამისად გაფართოვებისთვის საჭირო იყო ფინანსები, რომელიც მათ დროისთვის არ გააჩნდათ. ეძებდნენ შედარებით უფრო მარტივ საშუალებას, როგორ მოეხერხებინათ ფართის ზრდა ისე, რომ მათ ფინანსებზე ნაკლები ზეწოლა ყოფილიყო. აქედან გამომდინარე, რადგან ვერ ეტეოდნენ სახლებში, ხალხმა იპოვა ესეთი გამოსავალი, რომ გაეკეთებინათ მიშენებები შენობებზე. რომელიც დღეს ყველასთვის ცნობილია და როგორც გამოიყურება, ესეც ყველა მიცით. ვინაიდან მიშენებები იყო თვითნებური, მის ხარისხის კონტროლსაც არავინ არ ახდენდა. არც სახელმწიფო არ იყო შესაბამის მოწოდების სიმაღლეზე, რომ გარკვეული ბერკეტები ყოფილიყო ამ თვითნებური მიშენებების შესაკავებლად. შესაბამისად ხარისხზე საუბარი პირადად მე მიჭირს. ამ კონტროლ სიტუაციამ გამოიწვია ის, რომ მიშენებები ფართოდ გავრცელდა მთელ საქართველოში, აბსოლუტურად ყველა ქალაქში, ყველა უბანში და თითქმის ყველა კორპუსზე, რომელიც ადრე არის აშენებული, ხვდებით აღნიშნულ მიშენებებს. და დაამახინჯა ის გარემო, რომელიც გარემოც იყო ერთ დროს ვიღაცის მიერ ნაფიქრი, სხვადასხვა არქიტექტორების მიერ გადაწყვეტილი და ასე შემდეგ. და მიიღო უფრო თვითნებური ხასიათი, რომელსაც ცვლიდა თითოეული ადამიანი, თითოეული ოჯახი თავისი შეხედულებების მიხედვით. რამაც საბოლოოდ მიგვიყვანა ქაოსურ სიტუაციამდე. დროთა განმავლობაში სახელმწიფომაც დაიწყო უკვე აქტიურად კონტროლი მშენებლობების, მიშენებების და ასე შემდეგ, მაგრამ უკვე იმდენი მშენება იყო გაკეთებული, რომ ფიზიკურად ვერაფერს ვერ იცავ, თუ არ მოხდა მისი ჩანაცვლება და ასე შემდეგ. რომელიც ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული და ჯერჯერობით ალბათ ვერც ერთი მთავრობა ვერ გაწდება ამ ყველაფერს. თუ რაღაც საინტერესო შეთავაზება არ მიაწოდეს დეველოპერებს, რის სანაცვლოდ აღნიშნული შენობები ჩანაცვლდება. მაგრამ ეს ჩანაცვლებასაც აქვს თავისი მინუსები და რა თქმა უნდა ფართის ზრდით მოხდება და იმისთვის რომ მოგებაში გავიდნენ ეს დეველოპერები და ასე შემდეგ. ანუ ბევრი მინუსი ექნება მეორე მხარესაც, მაგრამ ცალსახად მნიშვნელოვანია ის, რომ დღეს რა შენობებსაც ხვდებით, რამდენად ავარიულები არიან და ამ მიშენებებთან ერთად პლუს აუცილებლად უნდა ჩანაცვლდეს. დროთა განმავლობაში ეს ქაოსური ფონი ხალხისთვის ჩვეულებრივ მოვლენად იქცა. დათო ფუნქცია არის მხოლოდ მხოლოდ პრიორიტეტი, შესაბამისად არქიტექტურულმა იერსახემ გადაინაცვლა მეორე პლანზე, რადგან მაინც მიჩვეულია საზოგადოება იმ იერსახეს, იმ სტანდარტულ იერსახეს, რომელსაც გვთავაზობდა თუნდაც საბჭოთა კავშირი და შემდეგ, როდესაც მოხდა თვითნებური განვითარება. სამწუხაროდ ქვეყანაში ბევრი მდიდარი ადამიანი არ არსებობს, რომელსაც შეუძლიათ რაღაც რაღაცეებზე უარი არ თქვან და მაქსიმალურად კარგი სახლი აიშენონ, მაგრამ ძირითადად რადგან ქვეყანაში ცხოვრობენ საშუალო და დაბალი ფენის ადამიანები, შესაბამისად ბიუჯეტს მაქსიმალურად ზოგავენ. ეს ბიუჯეტის დაზოგვა გამოიხატება როგორც სამშენებლო მასალებში, ასევე არქიტექტორებში, მუშახელში და ასე შემდეგ. ანუ რაც უფრო იაფად მოემსახურება სხვა პერსონალი, რა თქმა უნდა ისინი ცდილობენ, რომ მაქსიმალურად მათთან მივიდნენ. საქართველოში ძალიან ბევრი არქიტექტორი ცხოვრობს და ამ ბევრი არქიტექტორიდან უმეტეს შემთხვევაში კონკურენცია მიმდინარეობს არა ხარისხით, არამედ სწორედ ფასით. შესაბამისად ადამიანი, ვინც ცდილობს, რომ შედარებით ბიუჯეტურად წარმართოს თავისი მშენებლობა, მიდის ისეთ ადამიანებთან, ვისაც ნაკლებ თანხას უხდის. და ამ დაბალი მოტივაციის პირობებში არქიტექტორები ცდილობენ უბრალოდ მარტივად მიუდგნენ აღნიშნულ პროექტს, ტექნიკურად გამართონ ეს ყველაფერი, მაგრამ არქიტექტურას დიდ ყურადღებას არ აქცევენ. ცოტა ხნის წინ გავაკეთე პატარა კვლევა არქიტექტორებში.
პირობითად ავიღე 100-დან 200 კვადრატულამდე შენობა და ვიკითხე თუ საშუალდა მხოლოდ არქიტექტურის მომსახურება რა ღირს ამ ხელა მოცულობაზე. შედეგები ჩემთვის არც თუ ისე მოსაწონი იყო, ვინაიდან ფასები მეყრეობდა დაახლოებით $7-დან $13-ამდე. რა თქმა უნდა, ფუნქციების მიხედვით სხვადასხვაობა არის და ამავდროულად არიან სხვადასხვა ადამიანები და გამორჩეული არქიტექტორებიც, ვინებიც შედარებით მეტსაც იღებენ და არიან ისეთი არქიტექტორები, ვინებიც შედარებით ნაკლებსაც იღებენ. მაგალითად, მე ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი, ვინც კვადრატულზე მუშაობს $3-ად. აი, მაგალითად, თუ აკეთებ 200 კვადრატულს, ჯამში გამოდის $600 შენი როგორც არქიტექტორის შემოსავალი. იმისთვის რომ პროექტი გამართული იყოს როგორც ესთეტიურად, ასევე ტექნიკურად, დაახლოებით ამხელა პროექტს ჭირდება 1-დან 2 თვემდე. გააჩნია იმაზე დამკვეთა როგორი ურთიერთობა გექნება, კორექტირებები რამდენი მოგიწევს და ასე შემდეგ. დაახლოებით ეს პერიოდი ჭირდება. და წარმოიდგინეთ, ახლა 2 თვის განმავლობაში შემოსავალი როდესაც გაქვს $600, ეს გამოდის $2000. და ამეთანხმებით რომ ძალიან დაბალია და ბევრს ელემენტარული საჭმელშიც არ ეყობა. აღარ ვსაუბრობ იმ გადასახადებსა და იმ მოთხოვნილებებზე, რაც ჩვეულებრივად ადამიანს აქვს. შესაბამისად, ამ ფასზე მომუშავე ადამიანები ცდილობენ მაქსიმალურად შაბლონიზაცია მოახდინონ არქიტექტორის და თითოეული სახლი რაღაცა შაბლონურად დაამუშავონ, რომელიც copy-paste იქნება იქამდე შესრულებული სხვა პროექტების და ნუ მარტივად მოამთავრონ პროექტი, თქვენც მარტივად ჩაგაბაროთ და მერიაშიც მარტივად შეათანხმონ და შესაბამისად, ხლა აქ ხარისხზე საუბარი უკვე აღარ უნდა გქონდეს. შეიძლება ტექნიკურად რაღაცეები გამართულად გქონდეს მას გაკეთებული, მაგრამ კარგი არქიტექტურა მხოლოდ და მხოლოდ კეთდება იმ შემთხვევაში, თუ კონკრეტული პროექტი არის მორგებული კონკრეტულ გარემოსთან, თითოეულ გარემო არის განსხვავებული, როგორც არიან ადამიანები. შესაბამისად, თითოეულ გარემოს ჭირდება ინდივიდუალური მიდგომა და პროექტის მასზე მორგება. ამავდროულად, თითოეული დამკვეთიც და მათი მოთხოვნილებებიც განსხვავებულია. შესაბამისად, შაბლონიზაციით ჩვენ ვერ მივიღებთ ხარისხიან არქიტექტურას და იმ ადამიანზე კონკრეტულად მორგებულ პროექტს. შესაძლებელია იმ ადამიანისთვის გაითვალისწინო ის მოთხოვნილებები საპროექტო და ავალებაში, რაც გქონდათ თავდაპირველად, როგორიც არის მაგალითად ორი საძინებელი, ერთი მისაღები, სოლიწერტილები და ასე შემდეგ, მაგრამ თითოეულ ადამიანის ხედვები, გემოვნება და ასე შემდეგ არის განსხვავებული და ამ შაბლონიზაციით ჩვენ ნუ ფიზიკურად ხარისხიან შედეგს ვერ მივიღებთ. ხშირად მსმენია ისეთი დებულებებიც, რომ პირობითად $100 ძალიან დიდია არქიტექტორისთვის, კვადრატულისთვის, მაგრამ ამას შეიძლება დავა, ვინაიდან არქიტექტურა როგორც კი არის ხელოვნება და მას თავისი ხელოვნება ამდენად უღირს და შესაძლებელია ის ადამიანი ნამდვილად იმდენად ძლიერი არქიტექტორი იყოს და იმდენად ძლიერი ხელოვანი, რომ ნამდვილად ღირდეს იმ თანხა და სულაც არ იყოს ძვირი. მაგალითად, ავიღოთ, არის ნახატები, რომელებიც ღირს მილიონობით დოლარი და არის ნახატები, რომლებიც ღირს შედარებით იაფი. ეხლა ხო რთულია იმაზე საუბარი, ის ღირდა თუ არა ნამდვილად $1,000,000. კიდევ ერთი არგუმენტი, რაც მესმის ხოლმე პირადად მე თავად დამკვეთებისგან და რითიც ამართლებენ ხოლმე ხშირ შემთხვევაში სტანდარტიზაციას ამ არქიტექტურის, არის ბიუჯეტი. ბიუჯეტი ნამდვილად მნიშვნელოვანი საკითხია, როდესაც მშენებლობას აწარმოებ, მაგრამ არქიტექტურაში იმდენად გადამწყვეტი როლი არ უჭირავს. ნებისმიერი ბიუჯეტით შეიძლება საინტერესო არქიტექტურის გაკეთება. მთავარი არქიტექტორი იყოს შემოქმედი ადამიანი და თავად მშენებელიც იყოს მიმღებლური იმ შემოთავაზებების, რა შემოთავაზებებიც არქიტექტორს ექნება და იმ სიახლეების, რასაც არქიტექტორი მიაწვდის მას. საბოლოოდ რომ შევაჯამოთ, ჩემი აზრით ორივე მხარე დამნაშავია იმ სიტუაციის ჩამოყალიბებაში, რომელიც დღეს არსებობს, როგორც დამკვეთი, ასევე არქიტექტორი. ეხლა წარმოიდგინეთ, როგორ შეიძლება მაგალითად ხალიჩის გარეცხვა კვადრატული უფრო მეტი ღირდეს, ვიდრე არქიტექტორის მომსახურება. ნამდვილად არ ვაკნინებ ხალიჩის რეცხვის საქმიანობას. უბრალოდ შედარებას იმიტომ ვაკეთებ, რომ არქიტექტურა არის კვალიფიცირებული საქმე შედარებით, ვიდრე ხალიჩის რეცხვა. თან ამავდროულად რომ შევხედოთ
ცხოვრების ვადასაც და გამოყენების პერიოდსაც სახლი უფრო დიდხანს, სახლს უფრო დიდხანს გამოიყენებს ადამიანი, ვიდრე ალბათ ხალიჩას, ხო? იქ უნდა იცხოვრო მთელი წლების განმავლობაში, შეიძლება ათეული წლებიც კი იმ სახლში იცხოვრო და ამ სახლმა შესაძლებელია ძალიან ბევრი ბედნიერებაც მოგიტანოთ და შესაძლებელია ძალიან ბევრი ხარვეზიც, რომელიც ცხოვრების პერიოდში გამოჩდება. შესაბამისად, ისეთ რაღაცაში თანხის დაზოგი უმეტეს იმ შემთხვევაში, როდესაც დიდი სხვაობა არ არის, მე არამართებულად მიმაჩნია. მადლობა, რომ გვიყურეთ. არხის ხელშეწყობისთვის უბრალოდ გამოიწერეთ ჩვენი არხი, გააქტიურეთ სარისხლაკი და ასევე დააფიქსირეთ თქვენი აზრი, თუ რას ფიქრობთ ამ თემასთან დაკავშირებით. კარგად იყავით.